მოგესალმებით ქალბატონო სოფიო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. ქალბატონ სოფიო, მადლობა მოწვევისთვის. Უნდა დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად, ასე ვთქვათ, წაკითხვადი და გავრცელებული მოსაზრებით, როდესაც მოქალაქეებს, რომელთაც სურთ ვაქცინაცია, ან მათი სურვილით იკეთებენ წინასწარ გამოკვლევებს, კონკრეტულ ანალიზებს, ან ხშირად ამცრელი ექიმის რეკომენდაციით, რომლებიც ითხოვენ ასევე კონკრეტულ გამოკვლევებს, მიდიან ვაქცინის დღეს, ხშირად შეიძლება უკანაც დაბრუნდნენ, გამობრუნდნენ. თქვენი შეფასებით, რამდენად არის საჭირო კონკრეტულად კონკრეტული ანალიზების შემოწმება, გამოკვლევების გაკეთება, ასე ვთქვათ, წინასწარ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და პირველ რიგში მადლობა იმ მოქალაქეებს, რომელთაც სურთ ვაქცინის გაკეთება. მას შემდგომ, რაც პირველი ვაქცინა გამოვიდა, მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ნებისმიერი ქმედება, რომელიც ხელს უშლის ვაქცინაციის პროცესს კონკრეტული ინდივიდის, სახელმწიფოს და სხვადასხვა პირის მიერ, არის დანაშაული, იმიტომ რომ ვაქცინაცია არის ერთადერთი სწორი გზა პანდემიის დასამარცხებლად. შესაბამისად, ჩვენ ზუსტად უნდა გვესმოდეს, რომ ვაქცინაციის წინ გარკვეული ლაბორატორიული ტესტების ჩატარება ერთის მხრივ შესაძლებელია ამ კონკრეტული ინდივიდისთვის დიდი ხნის არ ჩატარებული ტესტების და გამოკვლევების გარეშე ვინც არ იყოს კარგი, მაგრამ მეორეს მხრივ მიღებული შედეგებში გარკვეული ცდომები ან მომატებული მაჩვენებლები შესაძლებელია გახდეს მიზეზი ვაქცინაციის გადადების, რაც არ არის სწორი. შესაბამისად, ვაქცინაცია დაგეგმეთ ყოველგვარი ზედმეტი კვლევების გარეშე, იმიტომ რომ მიღებული მონაცემებში მომატებული ცერეაქტიული ცილა, დედიმერი ან კონკრეტულად რომელიმე მაჩვენებელი არის ხშირად კითხვის ნიშნის ქვეშ დასმული საკითხი, არ ვიცით ამას რა უყოთ, მივიღეთ მომატებული მაჩვენებელი და არ ვიცით ამას რა უყოთ და ყველაზე ხშირად ეს ხდება მიზეზი ვაქცინაციის გადადების. შესაბამისად, არ გადადოთ ვაქცინაცია ამ მიზეზით, თუ თავს გრძნობთ კარგად, თუ არ გაქვთ რაიმე მწვავე ტიპის გამოვლინებები, ვაქცინაცია ჩაიტარეთ დაუყოვნებლივ. დიახ, სოფი, ჩვენ ერთგვარი სწრაფი შეკითხვებიც გვექნება, იმიტომ ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა ვაქცინაციასთან დაკავშირებით და გვინდა მაქსიმალურად, თქვათ, მოქალაქეების კითხვებს კომპეტენტური პასუხი გაეცეს. ერთ-ერთი, თქვათ, გადაცემის დაწყებამდე ჩვენ ინფორმაცია მივიღეთ ერთი მოქალაქისგან, რომელიც შეეხებოდა შემდეგ სიტუაციას. მოკლედ გეტყვით, მივიდა მოკლედ მოქალაქემ აცრის გასაკეთებლად, ოღონდ არ ქონდა არაფერი ნაჭამი, მშიერი იყო, სრულად გაიკეთა ვაქცინა, შემდეგ წნევა დაუვარდა და თავი ოდნავ შეუძლოთ იქცა. აი ამ შემთხვევაში კითხვა არის, შემდგომში თქვათ, რა კავშირი აქვს ამ შემთხვევაში, თქვათ, უჭმელობას და შემდეგ უკვე ვაქცინაციის პროცესს და ამ ადამიანს შაბათს უწევს მოკლედ გააკეთება შემდეგი დოზის და თქვათ, რას ურჩევდით ამ საკითხთან დაკავშირებით. შევეცდები მოკლედ გიპასუხოთ ამ მოქალაქეს და ყველა დანარჩენს. უჭმელობა და სითხის მიუღებლობა ისედაც შეიძლება გახდეს ადამიანის ცუდად შექმნის, ან ცუდი თვითშეგნების მიზეზი. ამიტომაც ვაქცინაციისთვის, ისე როგორც ნებისმიერი სხვა პროცედურის წინ, სასურველია მიიღოთ საკვები და მიიღოთ რა თავარია ბევრი სითხე. ეს არ უკავშირდება ვაქცინაციას და ამ ადამიანს შეეძლო იგივე შეგრძნება ჰქონდა ვაქცინაციის გარეშეც. მითუმეტეს ზაფხულია, ბევრ სითხეს ვკარგავთ გადაადგილებისას, გარემოს მაღალი ტემპერატურა უწყობს ხელს სითხის კარგვას, შესაბამისად მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ვიყოთ ჰიდრატირებული, ანუ მივიღოთ ბევრი სითხე ვაქცინაციით და მის გარეშე. დიახ, ქალბატონო. ამ ადამიანს სურვილად უსაფრთხოდ შეუძლია მივიდეს და აიცრეს შაბათს. დიახ, ქალბატონო სოფიო, ასე ვაქცინის გაკეთებამდე მოქალაქეები აგრეთვე ინტერესდებიან მაღალი არტერიული წნევის საკითხით. ხშირად არის მოცემულობა, როდესაც ადგილზე კონკრეტული რეკომენდაცია თუ რა შემოწმებები უნდა გაიარონ მოქალაქეებმა. ერთ-ერთი არის სწორედ არტერიული წნევის შემოწმება და იმ შემთხვევაში თუ აქვს მაღალი, ბუნებრივია კონკრეტულ შემთხვევებში ეს შეიძლება იყოს ემოციურ მდგომარეობასთან დაკავშირებული, მაგრამ სხვა შემთხვევები ეს შეიძლება იყოს შემაშინებელი მოქალაქისთვის. აი რა კავშირი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში საინტერესოა ვაქცინაციის პროცესთან და მაღალ არტერიულ წნევასთან? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, ამიტომაც მინდა ისევ ხაზგასმით გიპასუხოთ. საინტერესო მიგნება, რომ უმეტესად მისულ ვაქცინაციაზე მისულ პაციენტებს აღენიშნავთ მაღალი არტერიული წნევა. ეს შეიძლება ნიშნავდეს ერთ მნიშვნელოვან რამეს: ჩვენ არ ვიკონტროლებთ არტერიულ წნევას.
Эмоциональный фонис камош, сказали мы, имеет осарт революционный смачный болма, а ты тут мети отсир. Теолит, маграм, из Сипре, бром, лепшире, сахал, да, мы утитеп, срод, квен, вакцинации, гарешец, кондат, магали, революционный болма, убрал, там асари, контроллер, ты там, да, гипа, сух, гид, хата, севером, чуаник, она, ара, гадам, да, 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 Сустат вакцинации темам, когда вот хотел дагуа пикрос, да и как мы чене мацневам рутину латром, чен он да мы вахте над первой превенцией, хшилат гаузом мацнева вакцины с гарешец, мы вери дот схов Марилс, Чарпсонас, холестернишем сол сакуэпс, да, согадат, когда вот хотел залиен хазгасмит, меди урат рвата утмат, схоробис чен сахц эс, эс эхеба вакцинации с гарешец, чен сховалдгур схоробас да джамтелобас. Диак, сопи, эртерти сакит хик, иде ромелиц, асо олзе актиурат муссиреб, да, сазугодобаши, эс ико анапилаксиур шоктан дакавширебул. Сакит хэм, вичмэ вици, торесац, вакцинация да ицхов, ткват ико, прецеднети, родисац, анапилаксиури шокиц да фиксирда, да, асове, ари сакит хисиц, ром, укуя манапилаксиури шокиц, гамовлени шесахепа да ицхо саубари, ту ракавширши икос из вакцинации нестан, да, ушуол, ту датгебо дайшем тхова, ам процессис мартва, рамдинат адекватурат, срападе гегмазомират, миндинарев. Да, я вам сказал, что это интересно, потому что это не может зреба, рака в ширшие, потому что анапилоксируют шок и вакцинация стандарт, рогорунда и мертвость из процесса ИСЕ, ром, ам чем-то хочет, потому что летал уреба, чем цирдес минимумом. Мы хотим, чтобы мы шли с таким ценностью тема шевахет. Да, минда, мадлоба, когда уходит, что мы сохраним вас, мы уходим от этой аромат, эбелидасат, эсиза, вакцинации, процессис. Так и давать хлагам, когда сухара, бачу, не коллеги, скарда, сухара, без гамма, дали, а зима, да, ценностью тема, да, чем хвала не практику, а там было, эрджи, тав, свари, да, там тема, за саубарс. Маграм, акац, минда, капьёвый, о чем мы созребаширом. Анапилакс, чуяни коллеги сказали, что без мизези как-то ара вакцина конкретно, да, рамет анапилаксиру шок из ара сатана до ара джерованы, что за белье, да, что на джерар даде было, мартва имит омром стационару, да, за сабуле баши, тунда сам было, да, да, за сабуле баши, канутара были анапилаксиру реакция, умравлещем, то есть армуатгенс, арисизот схватвис сашишим дугомареба, маграм сатана до мартвишем, то есть из арунда срулда вода, а уре гамма саулит. Согадат вакцинации с гарешет, анапилоксиури шок из каунтарбиша сазлебло, барслопс хвела мирабулис медикаменты шемдег, хвела гакетебули инъекции шемдегат, мусалубнели ро каунтарбис анапилоксиури реакция. Да, аман да гуэст олос ара исром вакцинация откуатуари, арамет да гуэст олос исром каунтарбули анапилоксиури реакции с амоцноба, унда шедзос хвела самедицноб ирма, да согадат, чуэнк и тевертхал на каумахот урадлеба, сиоцхотис сашешим дгомареобебис адекватур сорда дрол мартвазе, Когда удалось дахмара без бригады, без агрессии, удалось сострапать дахмара без бригады, без гадам за дебазе, ганца кутрабит регион вообще, да, араймазером, конкретно лишь шемдгом, постфактум, ману гарколи, суди пакти, дадгом и шемдгом, уратхаба гаума ход, холодам, нишнолам, процесс декими, без гадам за дебазе, арам холод декими, без армет меня гифат мосахлео, без хвела, армам от генелма, он дает сюда спирологи дахмара без гадцева, да, из ганца кутрабит говалеба, экими, без. Дахмара без пиробепши, анапилоксиури шоке, армоадгенс, сосед гомербас, маграм, и смартфодида, шестазлебелия, миси гамколеба, летавури гамосаулис гареш. Аман вакцинация за арунда и мокмедос, да мадлоба, ойла, свинц, юхадава там фактися, гагрзела процесси, да вакцинация си чаэрто. Калбатон Сопио, асеве саинтересуа, родзец саубробт танхлеби хроникули давадебис мконе мокалакебзе, конкретно ам адамьенебма раунда гайтуалистинон вакцинациис процесси да гансакутребит джамртелобис рогори мдгомареоба арис сакурадгебо, ра шемтхоебши шеидзлеба мохтес вакцинациисган тавис шекавеба. Асева хазгаснет, мида, мимарто, ойлас, да, гидхат. Ганса, утробит, ирулдекши, чемс коллегепс, ромлебец, аматуим хроникули даудебис гамо, тавсикавебен, пациент, абистис, вакцинацис, рекомендация, бис, ницемискан. Хроникули даудебеби, да, схода с хосамецном, дгомароби, ара, туку, чуэнеба, арамет, гахот, ирда, пиричуэнеба, имцеро, гавикетот, вакцинация.
Скорее, магали риски с пациентами, как ход кулисок марисобис, пронкулиас, миск, пилкус хроникули, обструкциули, дауде, без сирозис, без хода, с вами иммунитет, сисус, без мкони, адамьяне, без экрец, одебули. Да, скорее, и синим да их надо, можно на выхазе вакцинации, как это без процесси. Ту есть мдгомерова хроникули, да, рад, паунда, а рарис мцуаве. Шесть вами сад, ола коллега, смоуц, одеб, а сад мдгомерова без мкони, тауис пациентами, а челба дроулотец, а под кадам, самартон, вакцинация. Это дети, да, дестуребули, у кого не было, да, сейчас вакцина арум, да, кавик, это, как вот, ирвел дозазе, зиме анафилаксию реакции с камитарбанахет, это дети, да, дестуребули, у кого не было, квела, схвашем, хоши, хроникули дауде, да, там хвали дауде, перекид, как вот, у кого не было, араме, чуене, ба, вакцинации, чадаребис. Я супер. Эртерти, мы тебе хакадо до тим, саки тхзе ромели тасе в цел дебат куаде. Эгрето дол гамунат куа би саки тай магалитет медспирад тхшият гамигония. Мы гада танил мокш. Ковид тхрамети да моглет вакцинис какете барари савод дебло кое гаму мушаве були мекнеба. Антис хауле би раз ето дотим окала кепс ромле би тасе пикроменда ям информация савцелепе. Инна митебискан, раз мы сочувствуем саубрет, да, кстати, главное, как сообщили информацию, бискан схобит, из Рома, когда это Адамьянс, ковид, когда это Аноп Ирепс, умшал дебат иммунитета, в принципе, митебис армия кутнеба. Тех, когда это Аноп, ковид, когда это Шемдгам, да, что сейчас злом, телец хобис манзал, за Адамьянс кондас иммунитета, тумца. Олац ампани организация, мачорис Америки, CDC, WHO, гвазов, рекомендация с Ромом, заклеба без срули иммуносинхронизации с мизнит. Нахет срули иммуносинхронизации. Хелат эртиена цатандоп асухистуис, иммунорип асухистуис, са рекомендабулия кадет анилепшит с вакцинация. Джер кляугани хилеба ори доза ту эрти доза, джер исев членской анаши регуляция мойцавс ор дозас. Ту шейт веба регуляция, цхадия ми уабит амаз. Тунцат хрестха обит ревакцинации шем, тхоеб реинфицирები шем, тхоеб рад сакартвелош фиксирდება да миндагит хатро практикулот мсоплио рекордები мохсонен там процентбули мачонеблит. Укавширდება პირველ ჯერზე არასათანადო გაუმართავ ტესტირებას და ტესტირების პასუხებს და შესაბამისად ეს არის არარეალური რეინფიცირება, არამედ პირველი ინფიცირების შემთხვევები. Сорет асет შემთხვევები როარ გამოგვეპაროს და პირველ ჯერზე სრულ ინფორმაცია არ ქონდეს იმის შესახებ, რომ კოვიდი გადავიტანეთ. Да, мы вахтим, что синхронизация с трест-хеобит, но это более рок, а лагает, а не перецает, раз мы это гадаем, а не ковид, мы грамм, это чавит, это вакцинация. Калбат он сопио, а се вы сами интересуа, рак авшири и куэтеба, конкретно да урсулобас, дзудзути куэбас, да менструалур цикл шори. Сам шем тхуаши, ра реалоба, да ра практика, рогорц куэганаши, а се вы сазгваргарет, хтеба туара ам процесса без параллелурат, вакцинискан тавишек авеба, ту перекит арари сес, а се вткуа циняроба вакцинацийс, твис, ган. Ძალიან მნიშვნელოვანი თემა შევახეთ, იმიტომ რომ საერთოდ ძალიან რთულია ნებისმიერ პირს თამამად მოუწოდა რაიმე ტიპის სამედიცინო ჩარევისკენ და ვაქცინაცია გახოთ სამედიცინო ჩარევა. Ჩვენ თამამად ვართ იმიტომ რომ ვაქცინის არ გაკეთება უფრო დიდი რისკია ვიდრე ვაქცინის გაკეთება. Ам сторет ам риски саргебли шефасеби тунда мохтес орсули калебис да медицинური დედების ვაქცინაცია თუმცა CDC-ის მონაცემებით, რომლებიც იცვლება CDC-სა და WHO-ს რეკომენდაციით, ხდება ორსულებიც და მეცისური დედებიც უნდა ვაქცინირდნენ და დღესდღეობით 15650 დაახლოებით ქალია ვაქცინირებული ორსული ქალი და მონაცემები, რომლებიც გამოქვეყნდა სულ გუშინ საღამოს New England Journal-ში, ერთ-ერთი პოპულარულ და მაღალი სანდოობის სამედიცინო პუბლიკაციაში, აჩვენებს, რომ განსხვავება არავაქცინირებულ და ვაქცინირებულ ორსულებს შორის გამოსავლის სპონტანური აბორტების და სხვა გარცვლების თვალსაზრისით არ იკვეთება. შესაბამისად, რეკომენდაციები არის ორსულ ქალთა და მედიცინურ დედათა ვაქცინაციაზე, თუმცა ამ შემთხვევაში კონკრეტულად მიუთითებთ, რომ გადაწყვეტება უნდა მიიღოს კონკრეტულ შემთხვევაში მკურნალმა ექიმმა, მიან გინეკოლოგმა და ოჯახის ექიმმა. Yeah, სოფიო, ერთ-ერთი საკითხი კიდევ არის კავშირი რეპროდუქციულ ჯანმრთელობასა და ამ შემთხვევაში ვაქცინაციას შორის, ხო? Ძალიან ბევრი კითხვა ისმის და მოსაზრებაც, რომ ესენი რაღაც კავშირშია ვაქცინა უარყოფითად მოქმედებს რეპროდუქციულ სისტემაზე და ასე შემდეგ, ამ ადამიანებს რას ვეთყოდით, მართლაც მოქმედებს თუ არა, თუ ერთი მხრივ კვერცხულ ჯირდის, ხოლო მეორე მხრივ სპერმატოზოიდის ამ შემთხვევაში ხარისხზე და ასევე ჩასახვის საკითხებზეც.
Зогадат, ყველაზე საყვარელი თემა ანტივაქსერებისთვის, იმიტომ რომ იცით, ყველა ადამიანისთვის ძალიან გრძნობიარე თემაა რეპროდუქციული ჯანმრთელობა და მისი მომავალი ცხადია. Შესაბამისად, ყველაზე მეტი სიფრთხილით უნდა მოვიკიდოთ ამ საკითხს, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, მე თუ თქვენ მკითხავთ და მომთხოვთ პასუხისმგებლობის აღებას წლების შემდგომ რეპროდუქციული ვაქცინის რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე გავლენაზე. Თუმცა დღესდღეობით თავმაც შემიძლია გითხრათ, რომ არანაირი სამეცნიერო მტკიცებულება COVID-19 ვაქცინასა და რეპროდუქციულ გაუარესებულ ჯანმრთელობას შორის არ არის გამოვლენილი. Შესაბამისად, ის რაც სამეცნიერო თვალსაზრისით არ დადასტურებულა, ვერც ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ როგორც უსაფრთხოზე. Კიდევ ერთხელ ამბობ, შეუძლებელია გავთვალოთ ვაქცინაციის შორეული ეფექტები იმ დროის გასვლის გარეშე, რა დროს უნდა გავიდეს ამ ეფექტების გამოსავლენად, თუმცა დღეს არსებული მრავალმხრივი კვლევებით ეს კავშირი რეპროდუქციულ ჯანმრთელობის დაზიანებასა და ვაქცინაციის COVID-19 ვაქცინაციის შორის არ არის გამოვლენილი. Დიახ, ქალბატონ სოფიო, ასევე მოსაზრება მსგავსი, რომ თუ ვიკეთებ ვაქცინას და ვირუსი მაინც შეიძლება დამემართოს, მაშინ რატომ ვიკეთებ? ამ კითხვაზე რას უპასუხებდით მოქალაქეებს? Ძალიან მარტივი და სწრაფი პასუხი მაქვს. ვაქცინაციის გაკეთება, დიახ, არ ვაქცინის ჩატარება, ვაქცინის გაკეთება არ გიცავთ ინფიცირებისგან, მაგრამ გიცავთ საავადმყოფოში მოხვედრისა და სიკვდილისგან. Ეს ცოტა არ არის. Ის რომ თქვენ ვაქცინაციის შემდგომ არ მოხვდებით საავადმყოფოში, არ გეჭირებათ ნიღაბი ხელში დღეობით და თვეობით და შესაძლოა თვეობით და კიდევ უკეთესი რომ არ დასრულდება ეს ყველაფერი ლეტალური გამოსავლით ან გარდაცვალებით, უკვე ძალიან ბევრია იმის მტკიცებისთვის და მე მჯერა რომ ჩვენ საღაცში ვხედავთ ამას და ავწონით ერთ მხარეს COVID ვაქცინის საფრთხეს და მასთან დაკავშირებულ შიშებს და მეორეს მხარეს თავად COVID-ით განვითარებულ ზიანს და რა თქმა უნდა ყველაზე ცუდი რაც არის ლეტალურ გამოსავალს. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, ვაქცინებს აქვს სხვადასხვა პროფილი უსაფრთხოების და ეფექტურობის. ეფექტურობის თვალსაზრისით ზოგი ნაკლებია, ზოგი მეტი, მაგრამ ყველა აკრედიტებული, ყველა აღიარებული ვაქცინაცია გვიცავს სიკვდილისგან 100%-ით. ეს ძალიან ბევრია. შესაბამისად, მე მგონი ამ კითხვები ამ მიმართულებით უკვე აღარ უნდა არსებობდეს. Да, Софья, თქვენს ბოლო ორ შეკითხვას დაგისვამთ და ამ შემთხვევაში უკვე შემდეგ ჰეშტეგზე გადავალთ. ვაქცინირებული ადამიანები, რაც აქვს სრულად ვაქცინა ჩატარებული, ამ შემთხვევაში არიან თუ არა გადამდები იმ შემთხვევაში თუ დაემართებათ COVID-ი, აი ამაზე რას გვეტყოდით? Დიახ, სწორედ ამიტომ გვაქვს მოწოდება, რომ ვაქცინაციის შემდგომაც ნიღბის დარება გავაგრძელოთ და სოციალური დისტანცია, რასაც ზოგი აგრესიით ხვდება და მე მესმის ჩვენ ძალიან დავიღალეთ ამ დისტანციით და ნიღბებით, თუმცა თუ ყველანი ვიქნებით ვაქცინირებული და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ თქვენის თანაც მიდიხართ ოჯახში, სტუმრად, საზოგადოებაში ყველა ვაქცინირებულია, დიახ, შეგიძლიათ თავისუფლად მოიხსნათ ნიღბი, იმიტომ რომ ვერავის ვერ გადასცემთ, თუმცა თუ თქვენ იმყოფებით იმ გარემოში, რაც ძირითადად არიან არავაქცინირებული ადამიანები და სამწუხაროდ დღესდღეობით ამ გარემოში ვიმყოფებით, ვაქცინაციის შემდგომ თქვენ შესაძლოა გახდეთ გადამდებლობის წყარო, ამიტომაც ისევ უნდა გააგრძელოთ სოციალური, რა თქმა უნდა შემცირებული რისკებით, მაგრამ მაინც და შესაბამისად უნდა გააგრძელოთ სოციალური დისტანციის, სანიტარული ჰიგიენური ნორმების და ნიღბის ტარების ტარება. Ქალბატონ სოფიო, მოქალაქეებს ასევე აინტერესებთ, შეუძლია თუ არა ვაქცინირება იმ შემთხვევაში, თუ კი ანტიბიოტიკს ღებულობენ, თუ არის გარკვეული კვლევები ამ მიმართულებით, ამ საკითხთან დაკავშირებით? Ამაზე პასუხია არა, კავშირი ანტიბიოტიკსა და ვაქცინას შორის, რომელიც არ არსებობს. Არამედ ის თუ რატომ ღებულობს პირი ანტიბიოტიკს, ესე იგი მას აქვს კონკრეტული მწვავე ინფექცია. Антибиотики в სხვა შემთხვევაში არ ინიშნება. Нахეთ კავშირი არა ვაქცინასა და ანტიბიოტიკს შორის, არამედ იმ მდგომარეობასა და ვაქცინაციას შორის, რის გამოც ანტიბიოტიკი დაინიშნა. Მე ვიტოვებ იმედს, რომ ანტიბიოტიკები ამპირებს ტყუილად არ აქვს დანიშნული, თუ ტყუილად არ აქვს დანიშნული, მათ აქვს ესე იგი მწვავე ინფექცია, ბაქტერიული და მწვავე ბაქტერიული ინფექციის შემთხვევაში, რომ ვაქცინაციაზეა საუბარი, ჯერ უნდა მორჩეს მწვავე ინფექცია, კიდევ ერთხელ ნებისმიერი მწვავე მდგომარეობის დროს ვაქცინაციის არ კეთდება, შესაბამისად ამის შემდგომ უკვე შეგვიძლია უსაფრთხო ვაქცინაცია. Да, ბოლო კითხვაც, ვაქცინა ძალიან მალე შეიქმნა, ადრე ვაქცინის შექმნას გამოცდა წლები სჭირდებოდა, ესე მალე როგორ მოახერხესო? ესეთით მე პირადად ბევრჯერ წამეკითხავს თუ მომისმენია, აი ამ შემთხვევაში ამას რას უპასუხობთ?
Диагноз антиваксеребиз ერთ-ერთი ძლავრი аргументи იყო. Თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ იმუშავა მთელმა სოფლიომ და სოფლიო საზოგადოების რა ინტელექტუალური და მატერიალური რესურსი ჩაიდო COVID ვაქცინის შექმნაზე. Ცხადია ამ გარემოების გათვალისწინებით, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არსებობდა და ყველა ერთად უნდა მობილიზებულიყო COVID ვაქცინის შექმნისათვის, შეიქმნა სწორედ ამ დროში ეს ვაქცინა და ეს არანაირად ჩვილს არ აყენებს მის უსაფრთხოებას და ეფექტურობას. შესაბამისად, ესეც მცდარი გახლავთ ვაქცინა სწრაფად იმიტომ შეიქმნა, რომ იყო სწრაფი და გადაუდებელი მოთხოვნა ამ ვაქცინის შექმნის და იყო უზარმაზარი მატერიალური და ადამიანური ინტელექტუალური რესურსი ჩადებული ვაქცინის შექმნისთვის. შესაბამისად, ის არის უსაფრთხო და ეფექტური და ეს არის პანდემიის დასრულების ერთადერთი სწორი გზა.